როდის დატოვებს ნიკა მელია საპატიმროს? ამ კითხვაზე პასუხი აინტერესებს ყველას, ვისაც ქართული პოლიტიკური ელიტის პარლამენტში ხილვის და ქვეყნის ცხოვრების სტაბილურად გაგრძელების სურვილი აქვს. ოპოზიციის ნაწილი გამოსავას ამნისტიის ახალ კანონში ხედავს, რომელიც ორი ვარიანტით არსებობს და ორივეს ავტორებს ერთმანეთთან შენიშვნები აქვთ. თავრობის ოპონენტების მეორე ნაწილს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის ციხიდან გამოყვანის სწრაფგზად ევროკავშირის მხრიდან გირაუს გადახდა მიაჩნია. ნიკა მელიას ციხიდან გათავისუფლების ყველაზე სწრაფი გზა ეს არის ევროკავშირის მიერ გირაოს დაფარვა, რაც არის ფაქტიურად აღიარება იმის, რომ ეს არის სწორედ პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტი და ევროკავშირის დემოკრატიის ფონდის შესაბამისად სწორედ ამიტომ ფარავს ამ გირაოს. და ამის შემდეგ უკვე გაჩნდება სივრცე ამნისტიის კანონპროექტზე მსჯელობისთვის. ევროკავშირი დამნაშავეებისთვის თავისი ფონდებიდან გირაოს არიხდის და ეს პირიქით უფრო გააძლიერებდა და გააძლიერებს იმ პოზიციას, რომ ნიკა მელია ნამდვილად არის პოლიტპატიმარი, ნამდვილად არის უდანაშაულო. ამიტომ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას, თუ ის და დიდი ალბათობით უკვე დათანხმდება ამ გირაოს. პარტია ქართული უცნობია ოპოზიციასთან ერთად ამნისტიის ორი ვარიანტიდან ორივეს განხილვას რამდენიმე დღეში დაიწყებს. თუმცა დამტკიცების ღირსად მართველი პარტიის ვარიანტი მიაჩნია. საკანონმდებლო ორგანო ახლა უქმე დღეების დასრულებას ელოდება. მელია არ არის ახლა სახარბიელო მდგომარეობაში, თუმცა თუ ნაცმოძრაობა და მელია ჩათვლიან საჭიროდ, რომ ამ პროცესს უნდა შემოუერთდნენ, ბუნებრივია, რომ ეს მათი გადასაწყვეტია. უქმე დღეების პირობებში არ შეიძლება არც ერთ საჯარო დაწესებულებაში, მათ შორის პარლამენტში ჩატარდეს სხდომები და გამომდინარე აქედან ამნისტიის ორივე კანონპროექტის დარეგისტრება მოხდება პირველივე ბიუროს სხდომაზე და შემდგომ დაეწერება კომიტეტებს. საქართველოში მთავრობის მიერ გამოცხადებული უქმე დღეების გამო საპარლამენტო საქმიანობა შეჩერებულია. 11 მაისამდე არ გამართება პარლამენტის ბიუროს, კომიტეტების და სასესიო სხდომები. შესაბამისად, ნიკა მელიას გათავისუფლების საკითხი ახლა ევროკავშირის გირაოზეა დამოკიდებული. ან დაპატიმრებულ პოლიტიკოს ამნისტიის კანონის მიღებამდე მოუწევს ლოდინი. ალეკო გვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია.